აკრძალულია და ისჯება კანონით საარჩევნო მიზნით საქართველოს მოქალაქისათვის ფულის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის დაპირება ან გადაცემა. Აკრძალულია და ისჯება კანონით მოქალაქის მიერ საარჩევნო მიზნით მატერიალური ფასეულობის მიღება. Როგორ ფიქრობთ, გაყალდება თუ არა არჩევნა? Არა მგონი, არ იქნება გაყალბება. Როგორ ძალიან ობიექტურად არიან ახლა განწყობილი და მიდის ასე გონია, ჩემი აზრი ასეთი. Როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს საპრეზიდენტო კანდიდატი და რა ნიშნით უნდა შეირჩეს ეს? Ინჯი, ჭკრიანი, დიპლომატი. არ გაყალბო ობიექტურად საკანდიდატო. Samafieni unda იყოს პირველ რიგში, ხალხზე უნდა იზრუნოს. ჩემი აზრით არ გაყალდება. Და რატომ გაგვიქ? Იმიტომ რომ თვითონ ეს მთავრობა ისე მოვიდა რომ არ გაყალბებულა არჩევნები და აქედან გამომდინარე იმედია რომ არ გაყალბები ჩვენ კანდიდატი. Ori unde ai fost, am zis, ia, ăla n-a irat moțes rigebuli, mobilizebuli. Cum e, ar fi propaganda, am de bă. Ați cam unde halte, sunt zrunueli. Ori că am ignorat, ce-am dat, ai dat, ai dat, ai dat, ai dat, ai dat, მე ძალიან კარგად ვიცი ყველა ის პრობლემა, რომელზეც დღეს ეს ადამიანები საუბრობდნენ. Მე ძალიან კარგად ვიცი, როგორ უნდა მოვაგვარო ეს პრობლემები. Მეფის მოგვარების გზა და მე დავამყარებ სამართლიანობას ყველგან და ყველასთვის.